წელიაც ცხოვრობს ეს ხალხი ძმურად და მეგობრულად და პირველ რიგში ძალიან აღშფოთებული ვარ იმით რომ ასეთი რამ არ უნდა მომხდარიყო და მოუწოდებ ყველა იმ მეგობრებს იმ ძმებს ჩვენ ქართველებს რომლებიც აგრესიულად არიან განწყობილი იყო მეგობრულად ძმურად მედი გქონდა ჩვენ რომ ეს ყველაფერი გადაწყდებოდა მშვიდობიანად და კარგად მაგრამ რატომღაც ეს ხელოვნურ შექმნილ პრობლემად ვთვლიმე ამას რომ არ ვიცი ახლა რა თქმა უნდა ახლა მე ყველაფერს ვერ ვიტყვი რომ მე სასულიერო პირები არა ვარ გამომძიებელი და არა ვარ პროკურატურა რომ მე ეს გამოვიძიო და გავარკვიო მაგრამ სახელმწიფომ რა თქმა უნდა ამ ყველა ფაქტს უნდა გასცეს პასუხი და აუცილებლად ის ადამიანები რომლებმაც მრევლს ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენა რა თქმა უნდა იმათვისაც მიღებული უნდა იყოს ზომები რა ზომებიც იქნება მისაღები სახელმწიფოს მხრიდან.